აძრებში დიდი ხუთშაბათის მსახურება შესრულდა. წაიკითხეს 12 გზის სახარება, რომლის დროსაც წმინდა წერილიდან 12 ჯერ იკითხება მონაკვეთები იესო ქრისტეს ცხოვრებისა და ჯვარცმის შესახებ. ვნების შვიდეულში დიდი ხუთშაბათი განსაკუთრებული დღეა. წმინდა სახარების მიხედვით ამ დღეს მაცხოვარმა თავის მოწაფეებთან ერთად ბოლო პასექი და ფეხბანვა აღასრულა. უფალმა მოწაფეები პირველად აზიარა და ამით ევქარისტიის საიდუმლო დააწესა. პასექის ჟამს მაცხოვარმა ასევე მიანიშნა, რომ მას ერთ-ერთი მოწაფე იუდა ისკარიოტელი გასცემდა. მარგვეთისა და უბისის ეპისკოპოსმა მელქისედეკმა დიდი ხუთშაბათის მსახურება ეპარქიის მღვდელმსახურებთან ერთად ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში შეასრულა და მრევლი დალოცა. დღევანდელი დღე არის უდიდესი დღე ეკლესიისათვის და თითოეული ჩვენთაგანისთვის, ვინც ეკლესიის წევრები ვართ. დღევანდელ დღეს უფალმა დააწესა წმინდა ზიარება. როდესაც მისი მოციქულები, მოწაფეები შეკრიბა და კურზე თქვა: მიიღეთ და სჭამეთ, ეს არის ხორცი ჩემი. და ღვინოზე თქვა, რომ ეს არის სისხლი ჩემი ახლისა აღთქმისა. მრავალთათვის დათხეული მისატევებელად ცოდნა. და ჩვენ ყოველ წირვაზე ბეზიარებით უფლისისა და ხორცს და საკუნებლად სულისა და ხორცისა მოგმალდოს უფალმა ყოველი ჩვენი ზიარება. ეს უდიდესი საიდუმლოება, როდესაც ადამიანი, მონანული ადამიანი მიეახლება წმინდა ზიარებას, ანუ თანაზიარი ხდება უფლისა, რომ მასში ხილულად შემოდის უფალი მისი სისხლითა და ხორცით. უხსნელი ხორცითა და სისხლით. გილოცავთ დამდეგ აღდგომას და ღმერთმა ქნას, რომ ჩვენი საქართველო გამთლიანებული იყოს და რაც მთავარია მიგვეღწიოს იმ დიადიმის ნესთვის, რაც გვაქვს ყველას. და ეს არის ერთიანი, მთლიანი და ძლიერი ქვეყნის აშენება. დღეს არის ძალიან დიდი დღე, დიდი ხუთშაბათი არის და მისურვებ, რომ დღეს ვეზიარო, უფლის მადლი მივიღო. მოვედი. ვეზიარე და დიდება და მადლობა უფალს ყველაფრისთვის. აღდგომა არის, ესე იგი, ჩემთვის ყველაზე პირველი დღესასწაული წელიწადის. ერთი ძალიან მიყვარს ეს დღესასწაული ყველაზე მეტად და მიყვარს კიდევ შობის დღესასწაული ძალიან. ეს დღე, არ ვიცი, ხალისებს, მადიდებს. იმდენად მიხარია, რომ პატარა ბავშვი რო ვიყავი და მიხარო და წითელი კვერცხები, ახლაც ისევე მიხარია ის. და თან წარმოედგინეთ ამასაკის ადამიანს. ძალიან მიხარია, დიდება უფალს, მადლობა ყველაფრისთვის უფალს. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანაში ტექნოლოგიური აგრეგატებისა და დამხმარე მოწყობილობების მუდმივად გამართულ მდგომარეობაში მუშაობას მეტალურგიულ მოწყობილებათა შემკეთებელი საამქრო და იქ დასაქმებული 150 თანამშრომელი უზრუნველყოფს. ფეროშენადნობთა ქარხანაში მიმდინარე პროცესების შესახებ ვიდეოების ახალი სერიის მეშვეობით გაიგებთ, რომელიც კონკრეტულად მეტალურგიულ მოწყობილობათა შემკეთებელ საამქროსა და იქ მიმდინარე სამუშაო რიტმზე მოგვითხრობს. იმისათვის, რომ ფეროშენადნობთა ქარხანაში ძირითად ტექნოლოგიურ აგრეგატებსა და დამხმარე მოწყობილობებს მუდმივად გამართულ მდგომარეობაში ემუშავა, 50 წელს უკან დაფუძნდა მეტალურგიულ მოწყობილობათა შემკეთებელი საამქრო. სამკო ძირითადად 4 სტრუქტურული ერთეულისგან შედგება. თვითონზე მექანიზმების შემკეთებელი, საჩამოსხმო მანქანების და კონვეიერების შემკეთებელი, ძირითადი აგრეგატების შემკეთებელი და მექანიკური უბანი, რომელშიდაც დათამდე სპეციალობის 150 თანამშრომელია დასაქმებული. ესენია: ზეინკლები, აირმჭრელი, რემონტაჟეები, ხარატები, ჭედელი და სხვა სპეციალობის თანამშრომლები. სამ უზოსტავებმა ჩარ დანადგარებზე უნდა დაამზადონ ან აღადგინონ ამათვის დეტალების ფორმითი ზომები. სწორედ ამ მექანიზმების გამართულ მუშაობაზეა დამოკიდებული ქარხნის წარმადობა. 7 ოქრო, 7 ვერცხლი და 23 ბრინჯაო. ეს შედეგი დადო ქვეყნის ძიუდოისტთა ნაკრებმა თელავის ევროპის თასზე.
Վերցխլիս մեդալոսան ձիուդոյիստ գոգոնեպ շորիս արիս նինո խարայիշվիլից, ռոմելից 42 կիլոգրամ ծոնիտ կատեգորիաշի ասպարեզովդա։ Նինին ագրեպիս ծևրիա դա ախլա դետակալակշիա սացորդնել վարջիշևզ է, սպեկտրտան կոմենտարիք է միս մամցորդնելումա կոբա Սույանած եմ գաղագետա։ Միսիտք մի տուրնիրի էվրոպիս ծիուդուս կավշիրի սեգիդիտ չատարդա, դա Սերտաշորիսո պեդերացիիս ռիետինգշի չասատմել կուլև սիձլևա։ Տուրնիրշի մոնացիր է ուբաս թոտխմետի կվեղնիս որաս որմուծ դա աթամդա ծիուդոյիստի գոգոնադա վաժի իղեպտա։ Մետատ նիշնելովանի գամար ջուլ այկո նինո խարայիշվիլիս վերցխլս մեդալի և Եվրոպիս թասե ամլ շետեք սվելոդի թորմետից էլիցադի, չէ չիտավա սամբոչի շետեք կոնդա սամի Եվրոպիս չեմպիոնատիս մեդալի դա սամիմ սոպլես չեմպիոնատիս մեդալի Մարիան ծեցուածիս մագրա, ասետի շետեք ռոգործ ձիվդոս ուսխա սպորտի սախեղովը արի, ռոմելից ան ձնելի արի սամին ծիտով սպորտի շետեքիս դետա կակե թեպաք, չէ ենք ուգույվի դանդա գավումդինար է դա, շեզլո, նին ունդա մե ուլոցավ թելքալակս, ամգիտ գամար ջույպաս, դա ամգուգոս էխլա ոտխ մայիս Եվրոպիս տաս կիտավոս բակոշի, շեմդեկ արիս Եվրոպիս չեմպիոնատի դա, շեմդեկ սպլե չեմպիոնատի դա, մե միդարով ամ շախրիշմ շեջուրեզտած միան ծարմատեմի տիասպարիս Սագրեպշի գամարդուլ կոնտինենտիս պիրոլովազը ձիուդոշի Եվրոպիս չեմպիոնատի Սակարտոլոշի չատարեպի շեսախեպ խլչեք ուլևաս խելի ուկ է մոյիցերա։ Սակարտոլոս պրեմիեր մինիստրիս Իրակլի կոբախիցիսմ խարդաճերի Սլիս սաղուկ էտեսո գունդած Սակարտոլոս կալթադա վաշտա շերեուլի նագրեմի դա ասախելա։ Հոմելումա ծլևանդելի Եվրոպիս չեմպիոնատի խորվատի իս դետակալակշի ռվամետլի դա ասրոլա։ Ինդիվիդուալուր ասպարեզոբաշի Կարտոլմա Շեմը թավազեպան միղո ոտսի ոզդայուկցիցլիս ծիուտոս Եվրոպիս չեմպիոնատիս մասմինց լուբիս թավուբազ է։ Դղես զագրեպշի կոնտրակց խելի մոյեցերա Եվրոպիս չեմպիոնատիս մինգինարի ուբիսաս։ Ես գախլավտ կանմիթարելված դա պոպուլարիզացիաս ռեգիոնշի։ Հուլոցավ ամ կանսակութրելուլ մոնապովարս չույն սա ամակո սպործվենեպս, Հուլոցավ ուշեմատքի ուրեպս, Հուլոցավ Սրուլիած Սակարթվելոս, մինդա կանսակութրելուլի մադլովա կատավուխադով Սակարթվելոս պրեմիեր մինիստ չեսանիշնավ ինիցիատիվիստվիս, Սրուլիմ խարդաճերիստվիս, ասև է մադլովա մինդա կատավուխադով Եվրոպիս ձյուդոս կավշիրս գամուսխադեպուլի տոբիստում։ Նիշնովովանի է, դղեոնդելի դղեխելի մոյիցար ասետ խել շեկրուլավասրում, որից լիս շեմտեք Եվրոպիս չեմպիոնատի իյույ ապրիլիս թեշի կայմարդեպա Սակարտոլոշի, ես ձալիան նիշնովովանի կատաց ուտելեպա իղո չեմտույս, ես արիս չոնտույս Սակարտոլոստույս, ես արի կարտուլի սպորտիս, ես արի կարտուլի ձյուդոս, ես արի Սակարտոլոս աղիարևա, ես արի չենի գիտև էրտերտի Եվրոպուլի կամոցովոր, ոմոստաս ձյուդոս գիտև գանույթարևոս բարշույպշի միս պոպուլարիզացիաս դա գիլոցավոտ ուելաս։ Սակարտոլոս ձյուդոս պետերացիամ ուկանանցքն պերիոչի առայրթի ամբիցիուրի ռեպորմա գանախործիելա, կոյեքնեստույս ձազետ Չու են թույս զազետ միշնոլովանի էր, ատկանում դա աղնիշնոլի գոնիսի էպա մինդա մի ուլոցով, կարտուել գուրշի մատքի վարդա խազիկա ուսվա միսարգելու շեմտխովիտ իմ խարդաչ էրասադա թանատգում միշ եսախեր, պրասաց ձիուտոս Սակարտոլոս զոգադատ չվենի սպորտիս ձյուդը ձալիան ուղարձ խաղստա, խաղ շեսազլվովա եկնեպա, ամդի տորնիրս է, որոմ ուգուշ եմ ատկերով Սակարտոլոս զյուդոս նակրեպստա, չեմ թուս պիրադատ որդեսած շեջուբիտ արդեպա, Սակարտոլոս
ну ქართული ძიუდოს დაფასება ესე რომ თქვა ეკუთვნის ნამდვილად ამ გუნდს ევროპის ჩემპიონატის და მსოფლიო ჩემპიონატის და უფრო დიდი ტურნირები მაგრამ ამ ეტაპზე ევროპის ჩემპიონატია და რა თქმა უნდა ძალიან პრესტიჟული შეჯიბრი არის და თვითონ ძიუდოისტებისთვისაც მომავალთაობისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ჩემპიონატები ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა რომ ასეთ ღონისძიებას მოასპინძლებთ დიდი სურვილი იყო ჩატარებული იყო როგორც ვიცი მსოფლიო ჩემპიონატის მაგრამ ну ჯერჯერობით იყოს ევროპის ჩემპიონატი ყოველთვის ვიცავდით ჩვენს სამშობლოს ღირსება საზრდოს გარეთ ეხლა უკვე იქ დაგვისავთ ვეცდებით რომ ეს მედლები დარჩეს ჩვენთან და რა შეიძლება მეტი ხილი ავაჟღეროთ რავი ძალიან მაგარი იქნება საქართველოსაც რა თქმა უნდა ჩვენ ბიჭებისთვისაც იმიტომ რომ ასეთი ხალხის გულშემატკივრობა როგორც თბილისშია ხოლმე თბილისის ტურნირზე აი ძალიან მაგარია და დიდი ატმოსფერო დიდი ძლიერი ატმოსფერო იქნება ხოლმე და რავი ვეცდებით რომ 2026 წელს 7 ოქროს მედალი ჩვენთან დავტოვოთ ლიგა 4-ის მესამე ტურში მარგვეთმა მარნეულის ალგეცუმას პინძლა. ზესტაფონელი ფეხბურთელები თავიდანვე სრულ სათამაშო და ტერიტორიულ უპირატესობას ფლობდნენ. პირველი გოლი კი, რომელიც ხმელიძემ გაიტანა 19 წუთზე გავიდა. 53 წუთზე იმავე ხმელიძემ ანგარიში 2-ამდე გაზარდა. მალევე სტუმრებს გოგობერიშვილმა მესამე გოლიც გაუტანა. მეორე ნახევარი კვლავ მარგვეთის შეტევებით დაიწყო. 56 წუთზე ჰეტრიკი ხმელიძემ შეასრულა. მე-80 წუთზე კი დუბლი გოგობერიშვილმა გაიფორმა. საბოლოო ჯამში შეხვედრა 5-0 დასრულდა. მომდევნო შეხვედრას მარგვეთი 2006 გასვლაზე გაგრა 2-ის წინააღმდეგ გამართავს.